წინააღმდეგ პოლიტიკურ ტერორზეცა დაიწყო ლაპარაკი, აი თქვენ გადანაშაულებდეთ ზუსტად განათლების მინისტრს. მაგრამ პიარულად წავაგე ეს თემა, მაგრამ არ მიმაჩნია რა. კი, პიარულად წავაგე ნამდვილად. ერთადერთი ადამიანი, ვინც მაშინ მე პოლიტიკურად გვერდში დამიდგა და მხარი დამიჭირა, ეს იყო ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილმა არ გამწირა. დანარჩენი ხა პოლიტიკური პიარის თვალსაზრისით ძალიან სუსტი იყო. არ გამწირა რას გულის ხმობთ, არ გამწირა. არ დამაყენა ამ იმის წინაშე, რომ ეხლა ერთად ხარი დამიჭირა და ერთ პოზიციაზე ვიდექით, რომ თუ არის დარღვევა, მნიშვნელობა არ აქვს, რომელი ძლიერი პოლიტიკოსის მფარველობის ქვეშ არის, თუ არის დარღვევა, მნიშვნელობა არ აქვს, რომელი ძლიერი მედია უმაგრებს ზურგს და რამდენად შენ პიარულად სუსტად ჩანხარ. შენ უნდა წააგეთ მაშინ. პიარში წავაგეთ მნიშვნელობა, მაგრამ კიდევ ერთხელ მე დღესაც თუ არის დარღვევა, წავიდოდი იმაზე კი, რომ მოდი თვალი დავხუჭოთ და ნუ გადავიკიდებთ და იქ საელჩოები მთელი რიგი იდგა ჩემთან და იყო ელჩებთან შეხვედრები და წავაგე პიარულად. მაგრამ კიდევ ერთხელ, სადაც არის დარღვევა, ბოლოს მაინც ხო გამოვასწორებინე და ის სტუდენტებთან კონტრაქტი, რომელიც იყო მაშინ კაბალური, გამოსწორე. ბატონო პრეზიდენტო, აი ახლა ჩვენ საუბრობთ განათლების მინისტრობის პერიოდი გავიხსენე, ახლა უცებ თავის თავად წამოვიდა.